ლევან, დიდი მადლობა. ლევან სიხარულიძე, ალტე უნივერსიტეტის პროფესორი არის დღეს ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა შენი დროისთვის და მადლობა რომ გამონახე დრო ასევე. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისეთ საკითხზე, ცხადია, როგორიც უსაფრთხოებაა, მაგრამ ეს უსაფრთხოება ძალიან ვრცელი თემაა და ზოგადია, მაგრამ მინდა როგორც პირველ საქართველოს პირველ სამხედრო წარმომადგენელს ნატოში ესეთი კითხვა და ესეთი კითხვით დავიწყო ჩვენი საუბარი. რატომ ვირჩევთ ნატოს? მე ვფიქრობ, რომ ეს კითხვა საკმაოდ აქტუალურია და უნდა დავსვათ ეს კითხვა, რომ კონსტიტუციაში კი გვაქვს 78 მუხლში ჩანაწერი, გასაგებია, რომ ევროკავშირზე ბევრი საუბარია, მაგრამ რაღაცა ნატო გადავიდა უკანა პლანზე, თითქმის აღარ ისმის ალიანსის სამწუხაროდ უნდა დაგეთანხმოთ. სახელი. და მოდი დავიწყოთ საუბარი, რატომ ვირჩევთ ნატოს? რატომ გვინდა ჩვენ ნატოში? ნატო არის სამხედრო პოლიტიკური ბლოკი, უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური და შემდეგ სამხედრო პოლიტიკური განზომილება ჩვენთვის გაცილებით უფრო მეტად მნიშვნელოვანია, ელემენტარულად იმიტომ, რომ ეს არის დღესდღეობით უკვე 32 სახელმწიფოს მხარდაჭერა. მხარდაჭერა ეს არის უსაფრთხოების სფეროში, რომელიც არის, ასე ვთქვათ, თანასწორ სახელმწიფოებთან კონსულტაციები, ბუნებრივია შესაბამისი მუხლით გამყარებული, ბუნებრივია ეს გარკვეულწილად აყალიბებს, მე არ მინდა ვთქვა, რომ დავუშვათ ეკონომიკური განვითარების დიდ მუხლს, მაგრამ ამავე დროს ვალდებულებას ღებულობს 32-ვე სახელმწიფო, რომ შენთან ქონდეს განსაკუთრებული ეკონომიკური ურთიერთობები, ეს არის მეორე, რომელიც ჩვენთვის, ასე ვთქვათ, არანაკლები მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, განზომილებით ეხლა ევროკავშირს ვერ შეედრება ბუნებრივია, ხო? და რა თქმა უნდა, აქვს მას მესამე განზომილება, ყველასათვის კარგად ცნობილი მეხუთე მუხლი, რომელიც გაძლევს სამხედრო უსაფრთხოებას. საქართველო, რომელიც შედარებით უფრო მოგრძელებული შესაძლებლობების ქვეყანაა ეკონომიკის თვალსაზრისით, ბუნებრივია, დემოგრაფიული თვალსაზრისით, ტერიტორია, რომელიც უდრის სივრცეს, ასევე საკმაოდ შეზღუდულია, ბუნებრივია, ასეთ ალიანსში გაწევრიანების შემთხვევაში შენ გაძლევს უზარმაზარ მხარდაჭერას იმისათვის, რომ კარგად იმუშაოს შენმა შეკავებამ და პრინციპში ნაკლებად მოგიწიოს თავდაცვაზე გადასვლა, იმიტომ რომ შეკავება იმდენად ძლიერი იქნება, როდესაც შენ 32 მოკავშირე გყავს, 32 არის ევროპის მოწინავე სახელმწიფო და როგორც ახლა გუშინ თუ გუშინწინ ლაპარაკობდნენ სამხედრო კომიტეტის სხდომაზე, სადაც თავმოყრილი არის პრაქტიკულად საუკეთესო სულ ცოტა ათასწლოვანი გამოცდილება და თუ უფრო სიღრმეში გადახვალ და იქ ანტიკურ ეპოქასაც მიამატებ იმით, რომ ისიც ევროპა არის, რეალურად გაცილებით უფრო თანამედროვე შესაძლებლობების განვითარების შესაძლებლობას გაძლევს დამატებით რო გითხრა, ელემენტარულად, იმიტომ რომ ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიები. პირველი და მეორედან გამომდინარე, რომელიც მე ვთქვი, რომ შეზღუდული სივრცე გაქვს. ეს არის შეზღუდული დრო, პრაქტიკულად ღმერთმა დაგვიფაროს და ხვალ რამე რომ მოხდეს, მე და შენ იქ უნდა მივიღოთ ბრძოლა, სადაც რეალურად განგაში მოგიწევს, ხო, იმიტომ რომ სივრცე არ გაგაჩნია, ანუ დროც არ გაგაჩნია. ამ შემთხვევაში შენ გჭირდება დემოგრაფიული ვითარება შეზღუდული, ეს მესამე სტრატეგიული მონაცემია, პირველი, მეორე, მესამე და შესაბამისად, როდესაც შენ ხდები ესეთი ალიანსის წევრი, შენ ითვალისწინებ რა შენ მდგომარეობას პრაქტიკულად შენი შეიარაღებული ძალები შეიძლება დარჩეს იმ რაოდენობით, რომელიც დღეს გყავს, მაგრამ ეს იყოს სუპერთანამედროვე შეიარაღებული ძალები, რომელიც ბრწყინვალედ გამოიყენებს თანამედროვე ტექნიკურ მიღწევებს იმისათვის, რომ თუ კი ასეთი შეკავება ჩავარდე, რომელიც ნაკლები ვარიანტ, ნაკლები შესაძლებლობა არსებობს, შესაბამისად, სანამ 32 მოკავშირე შენს დასახმარებლად მოვა, მანამდე ბუნებრივია შექმნა ის საუკეთესო მდგომარეობა, რომელიც საუკეთესო პოლიტიკურ დასასრულს მოგიტანს. ხო, ძალიან მოკლედ რო გითხრა, აი ამ სამ საკითხს მიწყვეტავს. ეს არის დრო, ეს არის სივრცე, ეს არის დემოგრაფია და ნუ გარკვეულწილად მეტ-ნაკლებად გაძლევს შესაძლებლობას უსაფრთხო გარემოში მაქსიმალურად განავარდ შენი ეკონომიკური შესაძლებლობები, პლუს ამას ემატება კიდე ევროკავშირი და პრაქტიკულად შენ ღებულობ სრულიად თანამედროვე მშვიდ სახელმწიფოს, რომელსაც ძალიან ბევრი ნობელის ლაურეატი ეყოლება მომავალში. ლევან, ესეთი კითხვა არის, რომ ახლა მე მგონი მოკავშირეები საერთოდ არ გვყავს. ხო, ეს ტრადიციულ ქართულ ვითარებაში ვმობებებით, როდესაც აქ ჩვენი უსაფრთხოება როგორ იზომება და საერთოდ როგორ მოკავშირის გარეშე ესეთი პატარა ქვეყანა, ესეთი მოსახლეობით, ამ რაოდენობის მოსახლეობით, როგორ უნდა განვითარდეს, ან როგორ უნდა იარსებოს საერთოდ? ხო, რა ვიცი, რა გითხრა, უბრალოდ რა ვიცი რა გითხრა, ესე ძალიან ზოგადი ქართული განაცხადი არის. ხო, სამწუხაროდ ჩვენ არ გვყავს 32 მოკავშირე, დაახლოებით ერთი 4-5 წელი ალბათ. ევროატლანტიკური უსაფრთხოების სისტემა, გაწევრიანების სისტემა და ინტეგრაცია პროცესი არის და გაწევრიანება მიზენია. ჩვენ ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ ინტეგრაციაზე გაუთავებლად, ანუ პროცესზე, მაგრამ არა მიზანზე. რეალურად ხო 32 მოკავშირე არა გვყავს, უფრო მეტიც 28 ნოემბრის განცხადების შემდეგ პრემიერისა, ნუ პრაქტიკულად გვითხრეს, რომ 2030 წლამდე მოლაპარაკებას არ დავიწყებთ, ანუ ევროკავშირიც გამოეთიშა ამას და ჩვენ ვიმყოფებით რაღაცნაირად როგორ ვითარება არ იცი. ამ ბოლო რო ძალიან ინტენსიურად განიხილება უსაფრთხოების სივრცეში ბრიტანული, ამერიკული, ფრანგული, რომ ჩვენ გავედით ორპოლუსიანი სისტემიდან, ვერანაირად ვერ ჩამოყალიბდა მრავალპოლუსიანი სისტემა და ვიმყოფებით რაღაც ესე ვთქვათ შუალედური სამეფოს მდგომარეობაში, სადაც ჩვენ გვყავს ასე ვთქვათ, პირობითად შეიძლება ახასიათებენ ხოლმე მიზიდულობის ნულოვანი მდგომარეობა, სადაც ყველა არის თავისთვის, ზოგადად საერთაშორისო ურთიერთობაში ყველა სახელმწიფო თავისთვის არის და მხოლოდ და მხოლოდ მას აბარია თავისი უფლება თავისი თავი გადაარჩინოს. ზუსტად ესეთი მდგომარეობა არის, საქართველოც იგივე მდგომარეობაში იმყოფება და სახარბილო მდგომარეობა ნამდვილად არა გვაქვს. თუ მით უმეტეს გაითვალისწინებ, რომ ოფიციალურ დოკუმენტებს დავეგრძნობი, ეს არის 2000-2005 წლის სამთო სტრატეგიული მიმოხილვა და სახელმწიფო შიშვების კომიტეტის ყოველწლიური ანგარიშები, სადაც ძალიან ტექნიკური არის, იმიტომ რომ დარგობრივი არის. ზედა დონე პარლამენტმა, რომელმაც უნდა შეიმუშაოს, ბუნებრივია დოკუმენტი, საერთო ეროვნული დონის დოკუმენტი, რომელიც იქნება, ასე ვთქვათ, შეფასება ჩვენი უსაფრთხოების გარემოსი, არ არის. არ ვიცი, აქვთ კი რამე შესაფასებელი. ხო? როგორ მდგომარეობა არის, იცი, რომ ზოგადად ერი გახეთქილია ორ ნაწილად, ხო? თუ ავიღებთ ოფიციალურ მონაცემებს პირობითად, დაახლოებით 93%, 47% მეორე მხარეს, ზოგადად ოპოზიცია ერთად რო დააჯგუფო, არანაირი თანხმობა არაფერზე პრაქტიკულად არა გვაქვს და არანაირად არა გვაქვს მაგ დონეზე თანხმობა, სად არის საფრთხე, სად არის გამოწვევა, სად არის მუქარა. ზოგადად ორივე ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც ვახსენებ, ამბობს, რომ ჯერ კიდევ რუსეთი რჩება, რუსეთის ფედერაცია რჩება საფრთხედ. მთავრობად სამინისტრო მას უფრო ფართოდ განიხილავს, უფრო ფართო სუვერენულ დონის საფრთხედ, ტექნიკურ დონის საფრთხედ განიხილავს მას. იმას რა ქვია, სახელმწიფო უშიშროება, რომელიც ლაპარაკობს, რომ ძირითადად ეს არის ანექსიისკენ მიმართული პოლიტიკა აფხაზეთისა და ბუნებრივია ცხინვალის რეგიონში რა. და შემდეგი არგუმენტები მოყავთ, რომ იქ სოხუმის აეროპორტის გაფართოება ხდება, რომ ბაზირების პუნქტის აშენება ხდება, ასე ვთქვათ, ოჩამჩირეში, რომ იქ ხდება, ასე ვთქვათ, ბიჭვინთაში რაღაც აგარაკები გადაეცა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნუ გაცილებით უფრო მაღალი დონის საფრთხე არის ქვეყნის შიგნით თუ აიღო, რა თქმა უნდა, ცხინვალი, რომელიც რაღაც პერიოდში ერთხელ ატარებს ხოლმე რეფერენდუმებს, რომელსაც სურთ რუსეთის ფედერაციაში გაწევრიანება, ხო? და ამის მოსაგერიებლად, როდესაც თერმობირთულ სახელმწიფოს ასეთი შორსმიმავალი გეგმები აქვს არა მარტო შენთან, არამედ უკრაინასთან, მოგვიანებით ბელორუსიასთან და ყაზახეთთან მიმართებაში, ბუნებრივია უაღრესად სახიფათოა, მუქარა არის ელემენტარულად იმისა, რომ დარჩე მარტო და ჩვენირავად გემრიელად ვიღაცა მივახშო. უგაცრავად კულინარიული შედარებისთვის. ლევან, ერთი დეტალი კიდე, მეხუთე მუხლი ახსენე შენ და აქ მუდმივად ეს მეხუთე მუხლი არის ყბადაღებული თემა. ზუსტად ოკუპირებული ტერიტორიების მიმართებით. იმოქმედებს თუ არა, გავრცელდება თუ არა ცნობილი მეხუთე მუხლი აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე, ცხინვალის რეგიონზე, იმ შემთხვევაში თუ ჩვენთან შიგნით შეიცვალა ვითარება, ასე ვთქვათ, და გაგრძელდა ეს ინტენსიური დიალოგი, იმიტომ რომ ასპირანტი ქვეყანა ვართ ნატოსი და მაგ შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს და როგორ შეიძლება გავრცელდეს ეს მეხუთე მუხლი? რა არის ის საერთო ეროვნული შეთანხმება, როგორც კი შედგება და შენ გექნება რეალურად ეროვნული უსაფრთხოების დოკუმენტი და შესაბამისად თავისი საფრთხეებიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, რა საფრთხეები გემუქრება, ბუნებრივია ამის შესახებ აუცილებელია შედგეს შეთანხმება ბრიუსელთან. რომ ჩვენ გადავდგათ იმ ნაბიჯს, რაც თავის დროზე გადადგა ადენაუერმა გერმანიასთან მიმართებაში, რომელსაც ჰქონდა არჩევანი და მოსკოვიდან იყო შემოთავაზება, რომ ონ შენ ნატოში არ გაწევრიანდე და აჰა შენ აღმოსავლეთ გერმანია. მაგრამ გადაწყვეტილება იქნება მიღებული სხვა, მაგრამ შედგა შეთანხმება, რომელიც არსად არ არის გაფორმებული, ან შეიძლება ოდესმე სადმე თავი ამოღვწინდეს, რომ დასავლეთი გააკეთებდა ყველაფერს საიმისოდ, რომ ეს ორი ქვეყანა ერთ ქვეყანაში, ორი ერი ერთ ქვეყანაში გაერთიანებულიყო, რაც 44 თუ 45 წლის შემდეგ, 89 წელს, როგორც ვიცით, სრულიად წარმატებით დამთავრდა. დასაწყისში ბუნებრივია ალბათ არ გავრცელდება მასზე, მაგრამ აქ გასათვლელია ის საფრთხეებიც, რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ცხინვალსა და სოხუმში, როგორი გადაწყვეტილებებიც არ უნდა იქნეს მიღებული, ისინი იქნება ბუნებრივია ცალსახად ჩვენივე მოკავშირეების მიერ, ნატო ევროკავშირზე არის საუბარი, მიუღებელი, რომელსაც საკმაოდ დიდი გავლენები გააჩნიათ მსოფლიოში და თუ 198 არის სახელმწიფო გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში, პირობითად ვთქვათ, 190-მა შეიძლება არ ცნოს არანაირი ტერიტორიული ანექსია, რომლის შიშებიც არსებობს, ვრცელდება გარკვეულწილად ქვედა დინებები, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ, აი ანექსია მოხდება მაშინ, ხო? და ნუ მერე უკვე რუსეთის კონსტიტუციის შესვლა ფრთხილად საკმაოდ რთული საკითხი იქნება, ხო? და უკვე ისევ ვადგები რუსეთის ფედერაციას და მიდიხარ იმ დასკვნამდე, რომ თვითონ რუსეთშიც უნდა შეიცვალოს ვითარება. ანუ გამოუვალი მდგომარეობები არ არსებობს, როლთ ამას ჭირდება შრომა ქვეყნის შიგნით, თავდაცვის უნარიანობის განმტკიცება, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, შეკავებაზე ვლაპარაკობ მე და არა უბრალოდ თუ აი მტერი რო შემომესევა, მერე მე აი ესეთი ცოტა ჯარი მყავს. რო შემოგესევა უკვე გვიანი არის. მანამდე არ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი და შესაბამისად პირველ შეკითხვას რო დაუტრიალდეთ, ისევ და ისევ ნატო და ევროკავშირი გაძლევს შეკავების უძლიერეს მექანიზმებს, არა მარტო სამხედრო თვალსაზრისით, მოლაპარაკების მაგიდას როცა მიუჯდები და დაიწყებ საუბარს, ბუნებრივია, გარანტირებული გაქვს მსოფლიოს სამხედრო მრეწველობის 50%, სამხედრო შესაძლებლობების 50%, ეკონომიკური შესაძლებლობების 50% და დიპლომატიური ზეგავლენების ალბათ მეორე 50%, სულ ცოტა. მე მგონი ძალიან ძლიერი პოზიციაა რა. ოღონდ აი ეს მომენტები იქნება გადასაწყვეტი. კიდევ ერთი, შეიცვალა ნატოს გენერალური მდივანი, შეიცვალა სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარე, უკრაინაში ომი არ დამთავრებულა ჯერჯერობით. მიუხედავად ამისა, შავ ზღვაზე ძალთა ბალანსი შეცვლილია პრაქტიკულად, მაგრამ რა პოლიტიკას ხედავ შენ ნატოს მიერ შავ ზღვაზე ამჟამად და სად შეიძლება მოიაზრო საქართველო იქ? ნატოს ეს პოლიტიკა ჩამოსაყალიბებელი აქვს ჯერ კიდევ. ის რაც შეეხება შავი ზღვის უსაფრთხოების სისტემის შექმნას, რა თქმა უნდა, საქართველო როგორც თუ ჯერ წევრი არა, მაგრამ როგორც ჯერ კიდევ პირობითად დავარქვათ, თანამშრომლობა მშვიდობისათვის პირობითად მონაწილე ქვეყანა, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივად შესაძლებელი არის. ეს არის, რა თქმა უნდა, შესაბამისი თეორიული საფუძვლების ჩაყრა, ანუ შესწავლა იმ სიტუაციისა, ვითარებისა, სად ვდგეხარ ამჟამად, რომელიც გაკეთებული იყო და ამის გაკეთება შესაძლებელია, შესაბამისად, შესაძლებლობების გახსნა იმისათვის, რომ შენ უზრუნველყო შავ ზღვაზე შენი საკუთარი სანაპიროს დაცვა, მე პოლიციაზე არ ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ სამხედრო საშუალებებით, ეს არის ადრეული აღმოჩენის, თვალთვალის და შორეული დაზიანება განადგურების საშუალებები ძალიან ზოგადად რო გითხრა. და ვფიქრობ, რომ ამის გაკეთება, შემდეგ უკვე შესაბამისი წვრთნებით და განათლებით სრულიად შესაძლებელი არის და ეს შესაძლებლობას მოგცემს გაწევრიანებამდე გარკვეულწილად იყო თავსებადი შენი არა მარტო ტექნიკური საშუალებებით, არამედ დოქტრინალური და განათლება სისტემის საშუალებით თავსებადი უკვე ნატოსთან რა და რაღაცნაირად თუნდაც ჩვენი ეს შეკითხვა რაღაც მაგ მიმართულებით ამოიჭრეს ზემოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ სუვერენიტეტს ვიცავთ აერში, ვიცავთ ხმელეთზე და ვიცავთ ზღვაზე, ზღვაზე ჩვენ არაფერს არ ვიცავთ. პოლიციაა, რა თქმა უნდა, ისინი კარგად ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, მაგრამ პოლიცია თავდაცვის ალბათ ყველაზე უფრო შიდა ზღვარია და გარეული ზღვარი ბუნებრივი არა გვაქვს. მე არ ვლაპარაკობ ფლოტზე არანაირად, მე ვლაპარაკობ უბრალოდ აი ამ თავდაცვის ისეთ საშუალებებზე, როგორც არის შორეული აღმოჩენა, შორეული თვალთვალი და რაც შეიძლება მაქსიმალურად შორს დაზიანება და განადგურება. ეხლა ტაქტიკაზე რო ვეღარ ჩამოვიდე, სადესანტო ტალღის ჩამოყალიბება, რომ ძალიან გვიანია უკვე წინააღმდეგობის გაწევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხის მოგვარება შეიძლება. პრინციპში რაღაცა ეტაპამდე ეს საკითხები იყო სინქრონიზებული, ანუ ინფორმაციის გაცვლასაც ვგულისხმობ და მეტ თანამშრომლობას როგორც ჰაერში, ასევე ზღვაზე, ასევე ხმელეთზე. ალბათ თუ კი რაღაცა შეთანხმება მოხდება, ეს დაბრუნდება კიდევ დღის წესრიგში ისევ აქტუალურად. და ბოლო საერთო ეროვნული თანხმობა და ანუ გამოსავალი საერთო ეროვნული თანხმობაა? რა თქმა უნდა, გამოსავალი წერტილი ეგ არის რა, მთელი ერი თანხმდებით, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ. წინააღმდეგ შემთხვევაში, ეხლა წარმოგიდგენია საზოგადოება, რომელიც არის ორ ნაწილად გაყოფილი და ზოგს მიაჩნია, რომ ნატო ევროკავშირი კარგია, ზოგს რატომღაც მიაჩნია, რომ ნატო ევროკავშირი უფრო პოლიტიკური არჩევანი კი არა, სექსუალური არჩევანია. ესმის? ასეთი რაღაცები გამორიცხული, იმიტომ რომ მოწინააღმდეგეს ყოველთვის რჩება იმის შესაძლებლობა, რომ აი ამ ნახრედში, ნაპრალში რეალურად განავითაროს სხვა მოსაზრებები და შეხედულებები და რაღაც მომენტში მერე მოგთხოვს კიდეც, აბა ერთხელ კიდევ ჩაატარე რეფერენდუმი, ეგების აღარ არის 77%, ხო? გვახსოვს 77 თანახმა იყო და დაახლოებით დანარჩენი 23% 404,000 კაცი იყო, რომელიც არ უჭერდა მხარს არც ნატოს, არც ევროკავშირს, ხო? და მაშინ ერთიც, რომ ასე ვთქვათ, სრული სურათი დავდოთ ჩვენი მაყურებლისთვის. არის ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, არის სხვა ალიანსები. კი. ხო, მაგალითად კუხი ვიცით, ანუ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციები, რომელსაც რუსეთი თაობს, ხო? არსებობს თუ არა რაიმე სხვა ორგანიზაცია კიდე, ალტერნატივა რა არის ნატოსი და ჩვენნაირ ქვეყანას რა აქვს ამ რა შესაძლებლობები გააჩნია, ასე ვთქვათ? ანუ არჩევანის თავისუფლებაზე, როდესაც ვსაუბრობთ, მოდი ვისაუბროთ. ორი უკვე არჩევანი. ორი უკვე არჩევანია, ხო და როცა ეს ერთი აზრი არა აქვს, ორი უკვე არჩევანია, ხო? ხვდები ხო, რასაც ვამბობ? შესაბამისად, უფრო პირდაპირ რო გითხრა, რომ ან ერთი, ან მეორე არის, ხო? ან არის მესამე, რომელიც არის, რა თქმა უნდა, მესამეც არჩევანია, იგი გამოცდილია, რომელიც ცნობილია უბრალოდ ბრეჟნევის დოქტრინის სახელწოდებით, რომელიც არის შეზღუდული სუვერენიტეტი. ან უკეთეს შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ფინეთიზაცია და ერთი პერიოდი ამაზე იყო საუბარი. შენ ირჩევ ფინეთის შემთხვევაში თავისუფლად შენს შიდა პოლიტიკურ მოწყობას, შენს ეკონომიკურ მოწყობას, ოღონდ შენი პოლიტიკური გადაწყვეტილებები უსაფრთხოებასთან დაკავშირებით არის თავსებადი, უბრალოდ შეთანხმებადი მეზობლებთან და კარგად ვიცით ახლა მოსკოვი ხშირად ახდენს ხოლმე ასე ვთქვათ, რეფერირებას 1999 წლის იმას, რა ქვია, ხელშეკრულება კი არა, უკაცრავად, დეკლარაცია, რომელიც ამბობს, რომ არ არსებობს სახელმწიფოს სტამბოლის დეკლარაცია, მე მგონი არ არსებობს სახელმწიფოს უსაფრთხოება, სახელმწიფოს უსაფრთხოება არ უნდა გადაწყდეს მხოლოდ და მხოლოდ როგორ გითხრათ, ეგოისტური გადაწყვეტილება არ უნდა იქნეს მიღებული და იგი აუცილებლად უნდა შეთანხმდეს სხვა სახელმწიფოებთან. გასაგებია, როცა სახელმწიფოები თანაფარდნი არიან, გასაგებია, მაგრამ როცა მუდმივად მემუქრები, ოკუპირებულია, მიმდინარეობს ანექსია და რეალურად იმპერიული ამბიციები გაგაჩნია უკრაინა, საქართველო, ყაზახეთთან მიმართებაში, ნუ ბელორუსიაზე აღარ არის საუბარი. ამ სამს რომ მოაგვარებენ მერე ბელორუსის დამოუკიდებლობას დამთავრდება და ნუ მერე რა გვაქვს ისე საბჭოთა კავშირი, მძლე კავშირი, ძმური, რომელიც რუსმა ერმა სამუდამოდ შეაკავშირა, ხო? მან ბოლო ლურსმანი ეხა ფინეთი, იგივე ფინეთის გადაწყვეტილება, რომელიც გახდა ნატოს წევრი. ხო, ნუ გასაგებია აბსოლუტურად გეთანხმები, თითქოს არანაირი პრობლემა არ არსებობდა. საბჭოთა კავშირი ეხლა დიდხანს ჩვენ არ გვიცხოვრია, მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის ფინეთი არანაირად არ იჯდა საბჭოთა აგიტაცია პროპაგანდაში. ომი რო იყო ეგეც არ ვიცოდით. იმდენად მიჩქმალეს არ წარმოადგენდა ბრწყინვალე გადაწყვეტილება მიიღეს, იმიტომ რომ თვით ფინელებისთვისაც კი ყველამ კარგად დაინახა, რომ ეს სახელმწიფო არის საფრთხე. უფრო მეტიც, საფრთხე კიდევ იური გადასატანი მუქარა არის უკვე, ხო? ნუ შესაბამისად ფინეთი და მერე შვედეთმა საერთოდ საზღვარიც კი არა, რუსეთთან შვედეთ მთელი სკანდინავია პრაქტიკულად გახდა ნატო და ბალტიის ზღვა, როგორც ხუმრობენ ხოლმე, ნატოს ტბად იქცა. კეთილი, დიდი მადლობა ლევან, საინტერესო საუბრისთვის. არაფერს.